ამასობაში ჟიურისთან კიდევ ერთი მოდელი, ლუბა ტალახაძე შევიდა. გარეგნობით მართლაც გამოირჩევა. და ვნახოთ ასეთივე მომხიბვლელი თუ იქნება მისი სიმღერაც. სახელი? ლუბა. ლუბა, სახელიც რო ლამაზი გაქვს. გვარი? ტალახაძე. ასაკი? 16-ის ხდები მალე ახლა. 16-ისაც კი არ ხარ. და უკვე ასეთი ლამაზი ხარ. მოდი ხომ არა ხარ ამ ხო. უკვე ხარ კიდევაც? რა შემისრულებ? Hello dogs. Hello. Hello. Dali, well, hello. Dali, it's so nice to have you back where you belong. Fast, Dali, never go away. I said, she'll never go away. Dali, never go away again. მე მგონია მაინც, რა ძალიან მოგწონხარ, ძალიან დადებითი იყო შენი შემოფრენა ჩვენ სცენაზე. და ასევე დადებითად გვინდა რომ შენ დაგვიფრინდე აქედან. მაგრამ სამწუხაროდ ვერ დაგაიმედებს იმითი რომ ამ პროექტისთვის თქვენ ეხლა ცოტა მზადხართ. აბა, დროით. ბედნიერებას გისურვებთ ნახვანის. ჩვენ ვერდიქტის გამოტანა დაგვევით და არა, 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 მაგრამ იმით დაგვევიჟდა რომ ისე ლამაზად მოდის და ისე მიდის, როგორ უნდა თქვა ეხლა? შეხედა? სამწუხაროდ მხოლოდ გარეგნობამ ვერ უშველა. თუმცა ვაღიაროთ რომ ლუბამ პროექტი მართლაც ლამაზად დატოვა.